განადოლიძე პარტია ხალხისთვის თავმჯდომარე ანა მოგესალმებით მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის სულ ცოტა ხნის წინ სახალხო დამცველიც გამოეხმაურა ამ გამკაცრებულ კანონმდებლობას ლევან იოსელიანი პირდაპირ ამბობს რომ რაღაცა ნებართვის მიღებით გამკაცრებული ანუ შეკრება პროტესტი რომელსაც ჭირდება წინასწარ საპოლიციო ძალების მიერ ნებართვის აღება პირდაპირ მოდის წინააღმდეგობაში საქართველოს კონსტიტუციის 20 მეერთე მუხლთან. ანუ არის თუ არა ეს საკმარისი მტკიცებულება იმისათვის რომ რაღაცა ხელისუფლება დაფიქრდეს საკუთარ გადაწყვეტილებაზე. მოგესალმებით, ქალბატონოებმა, მიმესალმებით თქვენს მაყურებელს. საინტერესო განცხადებაა განსაკუთრებით იმ ადამიანის მხრიდან, რომელიც არ გვანებიურებს ხელისუფლების მიმართ კრიტიკული განცხადებებით. რა თქმა უნდა, ეს ბოლო კანონმდებლობა პირდაპირ წინააღმდეგობაშია ჩვენ კონსტიტუციასთან, რომელიც დაწერილია დემოკრატიის პირობებში, რომელიც ამბობს, რომ არავითარი ნებართვა მოქალაქეების შეკრებას არ ჭირდება. თან ვნახეთ, რომ ის პროცედურაც კი, რომელიც დააწესა ამ კანონმა, ის პროცედურაც დაცულია უკვე. ხალხის სავალ ადგილას რახან გაიმართება შეკრება, წინასწარ არის გაგზავნილი შეტყობინებები. იცით რა არის, მე ვწუხარ, რომ ყველა იმ პრობლემის მაგივრად, რომელიც მოსაგვარებელი აქვს ჩვენ დე-ფაქტო ხელისუფლებას, დაწყებული კრიმინალით, დამთავრებული ახალგაზრდების დასაქმებით, განათლებით, ყველა ინფლაციით, ფასებით, უმუშევრობით, იმიგრაციით, გაუგებარი ხალხის აქ ჩამოსვლით, უნებართვოდ დარჩენით, აი ამ პრობლემების მაგივრად ერთ პატარა შემადგენლობას რუსთაველზე მშვიდობიან შემადგენლობას დასდევენ და ამაზე იხარჯება ჩვენი საპოლიციო რესურსი. პრობლემა ხელისუფლებისთვის გულისხმობ უწყვეტ პროტესტს, რომელიც წელიწადზე მეტი გრძელდება უკვე. და დიახ, ძალიან სწორი მიმართება არის, რომ ეს არის პრობლემა კონკრეტულად რამდენიმე პირისთვის, ეთყობა მათი მშვიდი ძილისთვის, ივანიშვილისთვის, კობახიძისთვის, მაგრამ ქვეყნისთვის არანაირად ეს შემადგენლობა პრობლემა არ არის. დღე არ გავა, რომ არ მოკვდეს ადამიანი გზაზე, თქვენ საინფორმაციო საშუალებებს, კოშმარის ქრონიკაა, შეხედავ, ადამიანი გზაზე, ახალგაზრდები დაღუპული. და მინისტრის, ანუ ავტოსაგზაო შემთხვევებს თუ გულისხმობთ ამ შემთხვევაში, თვითონ შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემაც აღიარა, რომ გზებზე სიკვდილიანობით ჩვენ ყველაზე, ასე ვთქვათ, დაბალ განვითარებული ევროპული ქვეყნის სტატისტიკას სამჯერ აღემატება ჩვენთან გზებზე სიკვდილიანობის სტატისტიკა. მე ვნახე ძიმე მდგომარეობა გვაქვს. მე ვნახე ეს განცხადება, რომელიც ბატონი დარახველიძის განცხადებებს შორის იშვიათი სიმართლე იყო. და მე გამიკვირდა, რომ სწორედ მან იდულებული იყო ეთქვა ეს ძალიან მწარე სიმართლე, რომელიც აისახება ასეულობით გაუბედურებულ ოჯახებში. როგორც ჩანს, წლის სტატისტიკა კიდევ უფრო მძიმეა, იმიტომ რომ ჯერ ვიცით, რომ შეჯამებული საბოლოო წლიური სტატისტიკა არ გამოუქვეყნებია შინაგან საქმეთა სამინისტროს, თუმცა დაუმუშავებელი ინფორმაცია მათ ალბათ ექნებათ. კი, ეს სტატისტიკა კატასტროფულია იმ პირობებში, რომ ამ სფეროს და ყველა სხვა სფეროს სადაც თუნდაც ახალგაზრდობის კრიმინალი იყოს, რომელიც მომძლავრდა, რომელიც უკავშირდება იმას, რომ ელემენტარული დასაქმების შესაძლებლობები ახალგაზრდებს არ აქვს, შანსები ახალგაზრდას არ აქვს, ახალგაზრდა საქართველოში ბინას ვერ ყიდულობს და იცის ქალბატონო ემა, რომ შემდეგი 30-40 წელი მონასავით რო იმუშაოს, მაინც ვერ შეძლებს შეიძლება მაინც ვერ შეძლოს გამოიტანოს ის ნორმალური იპოთეკა, რომელიც ჭირდება იმისთვის, რომ ოჯახი შექმნას. აი ამ ყველაფრის გამოსწორება სჭირდება ხელისუფლება, ამისთვის არიან ისინი დაქირავებულები და ესე იგი რამდენიმე ასეულ მშვიდობიან წესიერ აქტივისტს დასდევენ რუსთაველზე. ანა, როგორ ფიქრობთ, იმუშავებს, იმიტომ რომ მანამდე იყო 5,000 ლარიანი ჯარიმების დაწესება, შემდეგ ადმინისტრაციული პატიმრობა და გარკვეულწილად ამან იმუშავა. ანუ იმდენი ხალხი ქუჩაში უბრალოდ აღარ გამოდის, იმიტომ რომ ზოგს ასე, ზოგს ისე უწევს რეალურად ამ ჯარიმების გადახდა და შესაბამისად პატიმრობის მოხდა. საქმე იმაშია, რომ რუსთაველის დევნა მე მეჩვენება მართლაც ვიღაცის აკვიატებად. ეს გონივრული ქცევა არ არის ამ ხალხის დევნა. ისეთი გონივრული არა დადებითი, არამედ გონივრული, რომელიც ჩვენ სათავისოდ გონივრული, რომელიც ახასიათებს ხოლმე ბიძინა ივანიშვილს. იმიტომ რომ აქამდე რა
ნაბიჯებიც გადაიდგა სწორედ რუსთაველის პროტესტის მიმართ, ამან აბსოლუტურად არ გააქრო რაიმე უკმაყოფილება. ესე იგი, ნახეთ, აი რაღაცა ჭრილობაზე რომ დაიდებ საფენს, ეს ხო არ ნიშნავს, რომ შენ უმკურნალე იმ მიზეზს, რა მიზეზითაც გაგიჩნდა ეს ჭრილობა, ხო? ეს არის მიდგომა. ჩავახშოთ, გავაჩუმოთ, ხალხი სახში რო არ გამოდის, ახლა ამიტომ შეუყვარდება ირაკლი კობახიძე. ირაკლი კობახიძე მაინც დარჩება საქართველოს ისტორიაში ყველაზე უარყოფეთ პოლიტიკურ პირად. არ ვიცი, მე დიდი ბევრ რამეს მოვესწარი, მაგრამ ის ხალხი, რომელიც მეგონა რაღაცა მზაკვარ ხალხად, სასაცილოდ მეშვენება ადრე ედუარდ შევარდნაძის დროსაც მოვესწარი, ირაკლი კობახიძის ხასიათთან თუმცა დაკავშირებით. ის რჩება შთაბეჭდილება, რომ ქართული ოცნება რაღაცნაირად შოლტის და თაფლაკვერის პოლიტიკას ატარებს, ერთის მხრივ კანონმდებლობას ამკაცრებს და მეორეს მხრივ ნახეთ, რომ გამოაცხადეს ამნისტია ჩამორთმეულ მართვის მოწმობებთან დაკავშირებით, როგორც ვიცი, 35,000 ასეთი ჩამორთმეული მართვის მოწმობა, რომელიც ამნისტიის შემდეგ მისცემს შესაძლებლობას ადამიანებს ისევ დასხდნენ ავტომობილის საჭესთან. და საკმაოდ სენსიტიური საკითხია, მოდი ვაღიაროთ საქართველოში ეს მართვის მოწმობის ჩამორთმევა. დიახ, იცით რა არის, ხა შეიძლება პოლიტიკოსი, რომელიც ფიქრობს რაღაცა ხმებზე, რომ გამორჩეს ხმებს, არ ამბობდეს ამას, მაგრამ ნახეთ, მე პრინციპულად ფიქრობ, რომ კანონის წინაშე ყველა უნდა იყოს თანასწორი, ჩვენ ისეთი ქვეყანა უნდა ავაშენოთ, სადაც არ იქნება დაუსჯელობის სინდრომი, არ იქნება შესაძლებლობა გაუძლე პასუხისგებლობას და მეორე დღეს ნასვამი თუ ნარკოტიკული თრობის ქვეშ დაჯდე მანქანაზე და დაღუპო რომელიმე ოჯახი. ეს არის უპასუხისგებლო მძღოლების მიერ მანქანის მართვის შედეგი. ნახეთ, ფიქრობთ ხელისუფლების გადაწყვეტილება უპასუხისგებლო მძღოლების საქციელს? ამათ ახასიათებთ ჩვენ დე-ფაქტო ხელისუფლებას, ახასიათებთ მანკიერებით მართვა. ისინი კი არ ებრძვიან მიზეზს, ისინი კი არ ებრძვიან რატო არის პრობლემა მანქანების გადატვირთულობის გამო, თუ პარკინგების არარსებობის გამო. მე ძალიან მნიშვნელოვანია თუ მექნება საშუალება, რომ ბაღებში შექმნილ სიტუაციაზე ვისაუბრო, ხო? როგორც ვიცი, თქვენ იყავით ერთ-ერთ ბაღებში მისული და ძალიან საინტერესოა იქ რა ვითარება დაგხვდათ. დიახ, ძალიან სერიოზულია. მაინც მგონია, რომ ჩვენ ისევ და ისევ ქართული ოცნების სუსტ წერტილს მივადგებით და ეს არის კორუფცია. ახალხანს გადაწყვიტა ბაღების სააგენტომ, რომელიც მართავს მილიონობით ლარს, მაგრამ ისეთ შენობაში მიდის, რომ რა ვიცი მე, ბოსელი მოგეჩვენება იმ გარემონტებულ მუზეუმად. სამარცხვინოა საკუთარ თანამშრომლებს რატო ამუშავებენ იმ სივრცეში, რა სივრცეც მე ვნახე ახლა ბაღების სააგენტო. ეს გვერდზე ლირიული გადახვევა. მილიონობით ლარს მართავენ და გაუგზავნეს შეტყობინებები ყველანაირი კანონის წესის, აქტის, კანონბრძანების გარეშე, რომ შემოაქვთ ელექტრონული მართვის სისტემა 60,000-ზე მეტი ბავშვი სწავლობს საჯარო ბაღებში. მინდა გითხრათ, რომ როგორც ჩანს, ტენდერი ისე გამოაცხადეს და ეს ელექტრონული მოწყობილობა ერთადერთი კომპანიისგან, რომელიც მონაწილეობდა ტენდერში, კომპანია ბუსა და მოგვიანებით მე ვიცი, რომ ჩვენ ბევრს გავიგებთ ამაზე, ისე გამოაცხადეს, რომ ელემენტარული ბრძანება არ გამოუციათ, თვითონ ვერ გამოსცემენ, თან წარმოიდგინეთ, მთავრობამ უნდა გამოსცეს დადგენილება. დაახლოებული პირის კომპანიაა? ჩვენ ვნახავთ ამას. ყოველ შემთხვევაში 2 მილიონი ლარი ისე დახარჯეს, ისე შეისყიდეს მოწყობილობა და ისე გადაწყვიტეს, რომ ახალი წესი შემოაქვს, რომ არავის თავში არ მოაფიქრდა, რომ ამას შესაბამისი კანონმდებლობა ჭირდება. ესეთ აბსურდთან გვაქვს საქმე და ჩემი აზრით სიხარბესთან, მაგრამ ამის მტკიცებულებებს მოგვიანებით ვნახავთ. დღეს საქმე იმაშია, შემოდის იმის მაგივრად, რომ მაგალითად გამოსწორდეს ორი უმწვავესი პრობლემა ბაღებში რა არის. პირველი ეს არის ხელფასი. ბაღები არის დღესაც ყველაზე დაბალ ხელფასიანი სამსახური 8. აი თუ ქვეყანაში სადმე არის დაბალი ხელფასი, ეს არის იმ ხალხთან, რომელიც მუშაობს ჩვენ ბავშვებთან. და ესენი არიან ადამიანები, ვისაც ჩვენთვის ყველაზე ძვირფასი ბავშვების სიცოცხლე, არ ვიცი, ჯანმრთელობა და აღზრდა აბარიათ. აბსოლუტურად. ესე იგი, ბაღის აღსაზრდელები მუშაობენ ბავშვებთან დღეში
7-8 საათის განმავლობაში პატარა ბავშვებთან მათ ჭირდებათ მოთმინება, მუდმივი განვითარება, მეთოდიკების ცოდნა, ფსიქოლოგიის ცოდნა და ჩვენ ამ ადამიანებს ვუხდით 800 და 700 ლარს და არაფერს არ ვამბობ იმებზე, მზარეულებზე და ასე შემდეგ. იპებისა და აიპების ხელმძღვანელებს ვუხდით თვეში 10,000 ლარს. ნამდვილად, სამაგიეროდ უსაქმური პარლამენტარები, რომლებიც იკრიბებიან მარტო იმისთვის, ერთი წელი საქართველოს პარლამენტარები, რომლებიც 13,000 ლარს იღებენ ხელფას, მინიმუმ იკრიბებიან მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის, რომ ღილაკს დააჭირონ ხელი, კადრებს ხო ხედავთ, ამაზრზენ კადრებს, ესე იგი გაიხედავ საცხობში, მაღაზიაში, ოფისში ხალხი როგორ მუშაობს, ესენი წამოწოვრილები ძირითადად არიან პარლამენტში და რაღაცას თამაშობენ ტელეფონზე. ეს უსაქმურები არიან ოპოზიციაზეც, იმიტომ რომ დღეს ვნახეთ, რომ გახარიას გუნდს ყველა, ასე ვთქვათ, ყველა ღონე იხმარეს, რომ გაეტანათ საკუთარი ინიციატივა დროებით საგამოძიებო კომისიის შექმნის თაობაზე, თუმცა არავინ აღმოჩნდა ამ ინიციატივის მხარდამჭერი, არადა ისინი ამბობენ, რომ აუცილებელია გამოძიებულ იქნას, როგორც გასული წლის ნოემბერ-დეკემბრის აქციების დროს ქიმიური ტოქსინის შერევის შემთხვევა წყალში, რითაც შემდეგ აქციის მონაწილეებს შლიდნენ, ასევე 2019 წლის 20 ივნისის დაშლის ლეგიტიმურობა, როდესაც რეზინის წყლები გამოიყენეს მოქალაქეების წინააღმდეგ. იცით რა არის ეს გუნდი, რომელსაც მე ზიუგანოვებს ვუწოდებ, იქიდან გამომდინარე ხალხს არ ემახსოვრება ბატონი ზიუგანოვი, რომელიც სუსტად ეს როლი ჰქონდა რუსეთის დუმაში, ფსევდო ოპოზიციის, რომ იქ რაღაცა პროცესები შეექმნა დუმაში. აი ეს ზიუგანოვების პარტია, ნახეთ, უბრალოდ საპნის ბუშტების გასაშვებად არის შესული, იმიტომ რომ არც ერთი მათი ინიციატივა არ არის დამტკიცებული, არც ერთი მათი ინიციატივა პატივდებულიც კი არ არის ქართული ოცნების მხრიდან. მათ მეტყობა მოწონთ, რომ იქიდან ვიღაცები უსაქმური პარლამენტარები ლანძღავენ. ალბათ ეს მოწონთ ეს პროცესი, მაგრამ სინამდვილეში რა თქმა უნდა საქმე იმაშია, რომ ეს 12 ადამიანი ახლა იღებს უზარმაზარ ქართული გადმოსახედიდან ძალიან დიდ ხელფას პარლამენტში ყოფნისთვის და მათ გაიღეს ის, რასაც ქვია მათი პარტიის რეპუტაციის საბოლოო დასამარება, იმიტომ რომ ეს გააკეთეს იმის ფონზე, რომ ქვეყანაში არის უსერიოზულესი რეპრესიები. ქვეყანაში არის აგერ ყველანაირი თავისუფლების და გამოხატვის ყველანაირი შეზღუდვა. სხვა შორის დღეს დღევანდელ აი ამ ჩავარდნილ ინიციატივას გამოეხმაურა გიორგი გახარია და ამით ხანგრძლივი დუმილი დაარღვია, შეიძლება ასე ითქვას, მას პოლიტიკური განცხადება არ გაუკეთებია არც BBC-ს სკანდალური გამოძიების, გამოქვეყნების შემდეგ. და ის ამბობს, რომ ქართულ ოცნებას უბრალოდ ეშინია საჯარო გამოძიების, რადგან ის გამოავლენს თუ ვინ გასცა მშვიდობიანი მომიტინგეების წინააღმდეგ, როგორც ტოქსიკური ქიმიური ნივთიერების გამოყენების ბრძანება, ასევე იმ რეზინის ტყუების როლის ბრძანება, იმიტომ რომ გახარია ამბობს, რომ არც მინისტრს, ანუ მას, მაშინდელ მინისტრს, არც მინისტრის მოადგილეს ეს ბრძანება არ გაუწია. მოდით, კარგად გავიხსენოთ, რა წერია სტრასბურგის გადაწყვეტილებაში. ჯერ კიდევ წინა გადაწყვეტილება რო გადმოვიდა მელიას საქმეზე, მაშინ ცდილობდა ბატონი ზიუგანოვი, რომ თავი გაერეცხა გავრილოვის ღამისგან და თუ გახსოვთ, მაშინ ამბობდა, რომ გამართლდაო, გახარიაო ამბობდნენ. ეს იყო პირველი ტყუილი, იმიტომ რომ იქ არაფერი არ იყო იმ ოპერაციასთან დაკავშირებით, არამედ იყო კონკრეტულად ნიკა მელიას საქციელთან დაკავშირებით. მეორე გადაწყვეტილებაშიც 1-2 სიტყვა არის ნახსენები კონკრეტულად შინაგან საქმეთა მინისტრზე, არავით არის მსჯელობა იქ არ არის იმაზე, ვინ გასცა ბრძანება. უბრალოდ წერია, იმიტომ რომ ეს არ არის საგამოძიებო ორგანო. უბრალოდ დადგინდა, რომ რა ფორმებიც იყო გამოყენებული, ის ფორმები იყო შეუსაბამო და მან შექმნა წამება და ასე შემდეგ. ეხლა ყველანაირად გავრილოვის თემას რომ მიწეპებულია, ხა მისი სახელი და გვარი გასაგებია, ის ცდილობს რომ გამოძვრეს აქედან, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანი ჩემთვის ის არის რომ შოვის საქმეზე ნახეთ, ვინ ჩაშალა საგამოძიებო კომისიის შექმნის იდეა შოვის ტრაგედიასთან დაკავშირებით. ეს იყო კონკრეტულად გახარიას პარტია. ხო გახსოვთ ეს რეგულაცია, რომელიც ახლაც მოქმედებს ოპოზიცია თუ შეიკრიბება, ის იყო კონკრეტულად წინააღმდეგი. მან ჩაშალა საგამოძიებო კომისიის იდეა, რომელიც მე დავაყენე შოვთან დაკავშირებით. ვინც ახლა არიან საკანონმდებლო ორგანოში წარმოდგენილი. მისმა პარტიამ, მის დეპუტატების სახელი და გვარებიც
არ ვიცი, რა განზრახვა გქონდათ მაშინ, რატომ თქვენ გაქვთ რაიმე ვერსია, ანუ შეიძლებოდა გახარიას პასუხისმგებლობის საკითხი გამოკვეთილიყო და დადასტურებულიყო, თუ კი დროებით საგამოძიებო კომისია შოვის ტრაგედიის გამომწვევ მიზეზებს შეისწავლიდა? გავაგზელებ, იცით რა არის, ჩემთვის მნიშვნელოვანი არის, რომ პოლიტიკოსი იყოს თანმიმდევრული და პრინციპული თავის მისწრაფებებში და ქმედებებში. ნამოხვანის საკითხზეც მე დაყენებული მქონდა საგამოძიებო კომისიის იდეა, მაგ იმ პარლამენტში მიუხედავად იმისა, რომ პარლამენტის წევრი არ ვიყავი და მისი დეპუტატები მაშინაც იყვნენ წინააღმდეგები. იმიტომ რომ მისი ქმედებები როგორც პრემიერ-მინისტრი საქართველოს ოცნების უკავშირდება პრობლემებს ნამოხვანზეც და შოუზეც, რა თქმა უნდა ეს ყველაფერი თავისუფლად იძებნება ინტერნეტში. ჩემთვის მნიშვნელოვანი რა არის, რომ როდესაც ჩვენს წინაშე არის ოპოზიციონერი, ის იყოს არა სისტემის ნაყოფი და სისტემის გამფორმებელი და სისტემის სახე, რაც არის ჩვენს წინაშე, არამედ იყოს ადამიანი, რომელსაც კომფორტი არ ქონდა ამ სისტემაში და პირიქით არის ანტისისტემური და ამ სისტემის საწინააღმდეგო. ეხლა შენ როდესაც იყავი ხელისუფლებაში პრემიერ-მინისტრი, როდესაც შენთვის კომფორტული იყო მურუსიძე ჩინჩალაძე, ადრე ვამბობ 2012 წლამდე, 2012 წლის შემდეგ, როგორ დაგაბრუნებ მე შენ ხელისუფლებაში, ან როგორ ვცემ პატივს თუნდაც ერთ სიტყვას შენ მსჯელობასთან დაკავშირებით სასამართლოს დამოუკიდებლობაზე. ხო არა, არ შეიძლება იყოს ხელისუფლებაში 10, 9 და 10 წელიწადი, მერე გამოხვიდე და ეცადო რომ თავი გაასაღო ადამიანად, რომელსაც არაფერი პასუხისმგებლობა არ გეხება იმ წლებთან დაკავშირებით. თუმცა თუ ასეთი საგამოძიებო კომისია შეიქმნებოდა, ალბათ ძალიან საინტერესო იქნებოდა თუნდაც საჯარო გამოკითხვის პროცესი, იმიტომ რომ ახლა რეალურად ერთადერთ მექანიზმად ესახებათ საერთაშორისო გამოძიება და რთულად წარმოსადგენია ქართული ოცნება საკუთარი ნებით დათანხმდეს აი აქ საერთაშორისო დამოუკიდებელი ექსპერტების ჩამოსვლას და მათ მიერ აი ამ საქმის თავიდან შესწავლას დამოუკიდებლად. საქმე იმაშია, რომ დღეს გვქონდა პირველი ესეთი სერიოზული საერთაშორისო გამოხმაურება ქიმიური იარაღის გამოყენების საკითხს. მე მიხარია, რომ მათ შორის ჩემ შრომასაც და დაზარალებულების სწრაფვას მე დიდი მადლობა უნდა უთხრა დაზარალებულებს კიდევ ერთხელ ეს ხალხი ვეკითხები ხოლმე ფოტო შეიძლება გადავიღო და რაც გინდა, სადაც გინდა გამოაქვეყნეთ. გულისხმობთ იგივე დებატებს ევროპარლამენტში ამ თემასთან დაკავშირებით და ადამიანის უფლებათა საკითხებზე მოხსენებლის კომისარის რომელიცაც მიმართავს ქართულ ოცნებას რომ გამოიძიოს აუცილებლად შეისწავლოს ეს საკითხი. დიახ, რა პასუხი გასცეს ქართული ოცნების წევრებმა ჩვენ ნახეთ უკვე კომენტარებში. გასაგებია, მაგრამ ჩვენ ისიც უნდა დავიმახსოვროთ, რომ რაც მეტი მხრიდან იქნება კითხვები, ჩაკითხვები, მიმართებები, რეაქციები ქართული ოცნების მიმართ ეს უკეთესია ჩვენთვის. იმიტომ ყველა წერილი უცხოეთიდან რომ სადაც იქნება ნახსენები ჩვენი ბედი, ქართველი ხალხის ბედი, მაშინ როდესაც მთელი ევროპა და ესე იგი დასავლეთი გადართულია ძირითადად უკრაინის საკითხის მოგვარებაზე გადაწყვეტაზე ჩვენთვის მნიშვნელოვანია. ხა შეიძლება ცოტა ხანი რაღაცას ღაპრების შეთხზას ქართულმა ოცნებამ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩაკითხვები, კითხვები და დღის წესრიგი საქართველოსთან მიმართებაში იყო შენარჩუნებული. დღეს ამის ერთი სიმბოლო ვიხილეთ. ხო, მაგრამ გამოხმაურებები იყო საკმაოდ ჯერ გზავნილებზე გავაკეთოთ აქცენტი, იმიტომ რომ ევროპის საბჭოს განცხადებაც საკმაოდ მძიმე იყო, იქ პირდაპირ ნათქვამია ამ განცხადებაში, რომ ფაქტობრივად შეჩერებულია საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესი და მანამ სანამ არ მოხდება აი ამ პირობების დაკმაყოფილება, მათ შორის დრაკონული კანონების გაუქმება, მათ შორის პოლიტიკოსების, დაპატიმრებული პოლიტიკოსების, ჟურნალისტების, აქციის მონაწილეების გათავისუფლებას, მანამ სანამ დემოკრატიულ პრინციპებს და რელსებს არ დაუბრუნდება ქართული ოცნება, აი წარმოუდგენელი არის, რომ რაიმე შეიცვალოს დამოკიდებულებაში საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან საქართველოს მიმართ. რასაც არ ვიცი, ირაკლი კობახიძემ ფაქტობრივად უწოდა, რომ ისინი კრიმინალზე იღებენ პასუხისმგებლობას. კახა კალაძემ თქვა, რომ ევროპული ბიუროკრატია უბრალოდ აი ფსკერს ქვემოთ არის. უნდა ველოდოთ, რომ აი ასეთ, არ ვიცი, მოთხოვნებსა და აქედან გამოპასუხებას რაიმე კონკრეტული შედეგი მოყვება? გადავა მოქმედებაზე ევროკავშირი? მე ვიტყოდი, რომ როდესაც ყოველდღე აი გუშინდელი ამბები ევროკავშირიდან რა არის? მორიგი მრავალმილიონიანი მხარდაჭერის პაკეტი მოლდოვას. ასევე გუშინდელი ამბები, სომხეთის საგარეო საქმეთა მინისტრი
ჩავიდა ევროკავშირში და მათ მოსთხოვა მხარდაჭერა ჰიბრიდულ ომთან გამკლავებასთან დაკავშირებით. უზარმაზარი მხარდაჭერა რამდენიმე მილიონიანი ალბანეთს. უზარმაზარი მხარდაჭერა მონტენეგროს, რომელიც არის ახლა მიმდგარი კასტა, რომელიც ალბათ გაერთიანდება 2030-ისთვის ევროკავშირში. ამ პირობებში ყოველდღიური თავდასხმები თქვენს მიერ ჩამოთვლილი პირების მხრიდან ევროკავშირის ელჩებზე არის ანტიეროვნული საქმე, მაგრამ ამას რო თავი დავანებოთ. ამ პირობებში ის რომ ამათ ცალიათ პატივცემულ კალაძეს და სხვებს, როდესაც ქვეყანაში უსერიოზულესი პრობლემები აქვთ, როდესაც ქვეყანაში არის უსერიოზულესი უმუშევრობა, როდესაც ქვეყანაში არის იმიგრაციასთან დაკავშირებით უსერიოზულესი პრობლემები, ესე იგი თვითონ გუშინ ვნახეთ შსს ინფორმაცია 28 კაცი არალეგალურად მცხოვრები ქვეყანაშიო გავაძევეთო. ეს ხალხი საიდან მოვიდა? თქვენ გაუღეთ კარები და თქვენ შემოუშვით ქვეყანაში, გამაგებინეთ ნარკოტიკზე როგორც აკეთებენ, იჭერენ ნარკო გამსაღრებ. კი, მაგრამ მთელ ქვეყანაში მიღებული არის წესი, რომ ეს ნარკოტიკი რო არ შემოგივიდეს, საზღვარი უნდა გააკონტროლო. მერე რო შემოვა ქვეყანაში, ის უკვე გვიან არის იმიგრაციასაც იგივე პრობლემაა. მაგერად რომ გელაძის გამინისტრების შემდეგ საკმაოდ გაახშირდა ნარკოდანაშაულზე რეაგირება ძალოვანი უწყებების. ფაფხურია. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ფაფხური. იმიტომ რომ თუ გინდა რომ ნარკოტიკი ქვეყანაში არ ვრცელდებოდეს, შენ უნდა გააძლიერო მის თავდაცვა მისი შემოსვლისგან. ხო? ეს არის პორტები, ეს არის საჰაერო სივრცე, ეს არის აეროპორტი, საზღვაო პორტები. მე ვერ ხედავ რაიმე ძალისხმევას, რომ სწორედ აქ ჩაიკეტოს ეს სივრცე და ეს ოხერი ნარკოტიკი საქართველოში არ შემოვიდეს. მე ვხედავ ერთადერთ რაღაცას. ხალხს აკავებენ, ძირითადად მომხმარებლებს აკავებენ იმისთვის, რომ მე ჩასვან იმ აღრიცხვაში და ამუშაონ თავის თავზე. ეს ხო ძველი ტექნიკა არის. როდესაც შენ არ ვარგიხარ, როგორც უსაფრთხოების თანამშრომელი, შენ ხალხს აბავ ამითი კრიმინალით ხო ვიცით და მე ამუშავებ თავის თავზე დამსმენებად ჩვენნაირ ხალხზე, მე და თქვენნაირ ხალხზე და ჟურნალისტებზე. მაგრამ როდესაც ნორმალური უსაფრთხოების სამსახური ხარ, გაწვრთნილი, შენში ინვესტიციაა ჩადებული, შენ განათლებაში ინვესტიციაა ჩადებული, ახალი მეთოდები იცი, სულ სხვანაირად მუშაობ. იგივე არის იმიგრაციასთან დაკავშირებით. საიდან ესე იგი თვითონ გვეუბნებიან 28 არალეგალური იმიგრანტიო ავიყვანთო და გაუშვითო. მაგრამ თავარი კითხვა რომ უნდა დაისვას, ეს ხალხი აქ როგორ ხდება? საიდან ხდება? რატო ხდება ამდენი ხანი? რატო არის ასეთი აბსოლუტური თვითნებობა მათ დასაქმებასთან დაკავშირებით? რატო შეიძლება რომ ადამიანი შევიდეს ნებისმიერ ადგილას, რომელიც და არავინ არ მოკითხოს, შენ ვისი მოქალაქე ხარ, ბიციკო? საქართველოს მოქალაქე ხარ, შრომის უფლება გააქვს? ამ კითხვას რო არავინ არ სვავს, ეს სახელმწიფოს პრობლემაა და რა დროს გერმანიის ელჩია, გამაგებინეთ, ან ბელგიის ელჩი, ან გერმანიის, ან ნიდერლანდების, აი ამ ყველაფერთან აკავშირში